вооруженных сил США. Polonetii stau de tvis ministre Bogdan Klehi, prezident Lech Kaczynski, stuit prinavis catastrofis gamodzebis dachkarebas moitkhovs. Tragedii gamodzevi mizezis gamodzeba Polonetitsa da Rusetis mtavrobebis mtavari pasukhisgebloba. Saciro am mimartulebit mushaoba davachkarot. Განაცხადა კლიხმა რუსეთის ვიცე-პრემიერ სერგეი ივანოვთან შეხვედრის შემდეგ. კლიხმა ორივე მხარეს მოუწოდა გამოძიება ღიაობისა და გამჭვირვალობის პრინციპების დაცვით აწარმოონ. პოლონეთის პრეზიდენტთან ერთად დაღუპული ყველა ადამიანის ვინაობა უკვე იდენტიფიცირებულია. ლეხ კაჩინსკის თვითფინავმა სმოლენსკთან ახლოს კატასტროფა 10 აპრილს განიცადა, შედეგად ბორტზე მყოფი 96 მგზავრი დაიღუპა.